ბავშვებში სიზარმაცე განსხვავებული მექანიზმით ვითარდება. ბავშვი ბიოლოგიურად არის განპირობებული იმისკენ, რომ მაქსიმალურად გამოიკვლიოს სამყარო და მიიღოს ძალიან დიდი დოზით ინფორმაცია იმის შესახებ, თუ როგორია სამყარო, როგორი უნდა იყოს თვითონ ამ სამყაროში. Da, თუ დააკვირდებით ბავშვებს, ისინი სანამ დაიწყებენ ლაპარაკს, მანამდე ყველაფრის პირში ჩადებით, ყველაფრის ამოღებით, ამოყრით ცდილობენ სამყაროს შესწავლას და მათ არასდროს არ ეზარებათ ეს ყველაფერი. Შემდეგ უკვე ლაპარაკს, როდესაც იწყებენ, მილიონობით კითხვას სვავენ: ეს რა არის, რისთვის არის, როგორია, რანაირია, და ხშირად მშობლებში გაღიზიანებასაც იწვევენ, რომ თავი დამანებე, დავიღალე, შეიძლება მეათე და მკითხო ერთი და იგივე. და ამით მშობლები აი იმ ცნობის მოყვარეობას უხშობენ ბავშვებს, რომელიც არის მიმართული იმისკენ, რომ შეისწავლონ სამყარო. და ბავშვები ეძებენ ალტერნატიულ საშუალებებს, კიდევ საიდან შეიძლება მიიღონ ინფორმაცია. სამწუხაროდ, ჩვენს რეალობაში ეს წყარო ხდება ტელევიზორი ან კომპიუტერი. მშობლები ძალიან გახარებულები არიან იმით, რომ ბავშვი ზის, უყურებს ტელევიზორს, უყურებს ტელეფონს და დღეღამის განმავლობაში 20 წუთი მაინც თავისუფალი უჩნდება დასვენებისთვის. მაგრამ რა ხდება ამ 20 წუთის განმავლობაში? თუ რეალურ ცხოვრებაში ბავშვი ჭირდება საკუთარი რესურსების, საკუთარი ძალების დაძაბვა იმისთვის, რომ მოიძიოს ინფორმაცია რაღაცის შესახებ და ამით მიიღოს სიამოვნება, აქ ტელევიზორის ან კომპიუტერის მეშვეობით ის საერთოდ არ იძაბება და ინფორმაცია თავისით მოდის მასთან. მას არ ჭირდება წიგნის წაკითხვა, მოსმენა, თავისი წარმოსახვის დაძაბვა, უბრალოდ აღქმა. Da ra efekts viğebt chven. Ai tsarmoidginat bavshi romelis chams khils, uqvars zalyan khili, vashli, mskhali, atami da utseb bavs azleven torts. Zalyan tkbil, zalyan gemriel torts, romlis mere azleven vashls da eubnebian ekhla vashli chame. Tu gagisinjavt vashli tortis mere getsodinebat rom vashls gemo ara aks, vashli kargavs tavis sitkbos, imitom rom გემოვნების რეცეპტორები არიან დაკავებულები, ესე რომ ვთქვათ, ტორტის სიტკბოს გადამუშავებით. შესაბამისად, ვაშლი უგემური ხდება აი ამ ტორტის ფონზე. როდესაც ბავშვი იღებს დიდი დოზით ინფორმაციას და ემოციებს კომპიუტერის მეშვეობით, მისთვის სხვა სახის ინფორმაციის მიღება ხდება უგემური, ნაკლებად საინტერესო და დამღლელი. და იქიდან გამომდინარე, რომ ორგანიზმი ყოველთვის მარტივ გზას ეძებს, ის იწყებს სწრაფვას უფრო მარტივი გზისკენ, აი ამ სიამოვნების და ინფორმაციის მიღების კომპიუტერის ან ტელეფონის ან ტელევიზორისკენ. და ზუსტად აქ იწყება პრობლემა, იმიტომ რომ თავიდან მშობლები ვერ ამჩნევენ, რომ ბავშვს არ აქვს სხვა ინტერესი და არ აქცევენ ამას ყურადღებას. და როდესაც ბავშვი ხდება დამოკიდებული აი ამ გაჯეტებზე, მერე იწყება განგაში. მერე ამჩნევენ, რომ პრობლემა მოვიდა და მერე იწყებენ ამასთან ბრძოლას. სიზარმაცე ჩვენ უკვე ვთქვით, რომ არის ორგანიზმის ფუნქცია ენერგიის დაზოგვის. შესაბამისად, ბავშვს, რომელსაც აქვს გამოცდილება ინფორმაციის მიღების სხვადასხვა ელექტრონული წყაროდან, დაეზარება წიგნის წაკითხვა, რადგან ეს ბევრად უფრო შრომატევადია და მეტ ენერგოდანახარჯს გულისხმობს, ვიდრე მაგალითად იგივე ინფორმაციის ინტერნეტში მოძიება. თუ თქვენთვის ეს არ წარმოადგენს პრობლემას, რადგან თქვენთვის მნიშვნელოვანია ის ინფორმაციის მარაგი, რომელსაც ბავშვი დააგროვებს, იყოს ასე, ეს ჯერჯერობით პრობლემას არ წარმოადგენს. პრობლემა დგება მაშინ, როდესაც თანდათან ბავშვს ყურადღების კონცენტრირების უნარი უკვე იცვლება, იქიდან გამომდინარე, რომ ინფორმაციას, რომელსაც ის იღებს სხვადასხვა ელექტრონული საშუალების მეშვეობით, არის საკმაოდ ხანმოკლე. ახლა წარმოიდგინეთ, რომ დაიწყო 40 წუთიანი გაკვეთილი და ბავშვს უწევს 40 წუთი გაკვეთილის აღქმა. მანდ უკვე არ არის ის მომენტი, რომ ნუ მოუსმენ მასწავლებელს, პირიქით უნდა უსმინო,
და გამოდის, რომ მას არ შეუძლია გაკვეთილის აღქმა სრულყოფილად, იმიტომ რომ მის ნეირონებს არ აქვთ ეს ფუნქცია. მის ნეირონებს აქვთ ფუნქცია სწრაფი ხანმოკლე ინფორმაციის მიღების და ბავშვი ძალიან იღლება. აი, წარმოიდგინეთ ზამბარა, რომელიც იძაბება და რაღაც მომენტში უკვე ვეღარ იწელება, იმიტომ რომ თავის რესურსს გადააჭარბა. ზუსტად ასე ბავშვი, რომლის აღქმის პოტენციალი, აღქმის უნარი დაიჭიმა, ვეღარ აღიქვამს იმ ინფორმაციას, რომელსაც აწვდიან მას 40-წუთიანი გაკვეთილის მსვლელობის დროს. და ძალიან მნიშვნელოვანია მასწავლებლის როლი ამ შემთხვევაში. თუ მასწავლებელი ამჩნევს, რომ მისი მოსწავლე კარგავს ინტერესს გაკვეთილის მიმართ და ეუბნება, იცი რა გიორგი, მაგალითად, შენ ძალიან ზარმაცი ხარ. ან ლიზიკო ნიჭიერია, მაგრამ ზარმაცი. არასდროს არ მისმენს ბოლომდე, სულ სადღაც დაფრინავს. ამ დროს ბავშვი იღებს ინფორმაციას საკუთარი უნარების შესახებ და ჩვენ ხომ ვიცით, რომ ტვინი ყოველთვის მარტივ გზას ეძებს და აღარ იძაბება. რატო არ იძაბება? იმიტომ რომ მას უკვე მისცეს მზა რეცეპტი, რატომ არ უნდა დაიძაბოს? მე ხომ ზარმაცი ვარ, მე არ უნდა დავიძაბო. და აქედან გამომდინარე, ძალიან მნიშვნელოვანია პირიქით მშობლებმა, პედაგოგებმა განამტკიცონ ბავშვში აი ის ცნობის მოყვარეობა, განამტკიცონ ის სწრაფვა ინფორმაციის მიღებისკენ, რომელიც მასში ბიოლოგიურად არის ჩადებული. და კიდევ ერთ რაღაცას ვიტყვი, რომ თუ კი ამჩნევთ, რომ თქვენ შვილს ყურადღების დეფიციტი აქვს, თუ ამჩნევთ, რომ მას უჭირს ყურადღების კონცენტრირება, ან იწყებს ზედმეტი აქტიურობით ამ ყველაფრის ჩანაცვლებას, ამ შემთხვევაში დაყავით აქტივობა ბავშვის მოკლე ინტერვენციებად. ანუ მაგალითად 15 წუთი კითხვა, მერე 5 წუთი აქტივობა. სკოლაში 40 წუთის შემდეგ არის აუცილებლად ფიზიკური აქტივობა, შესვენება, სადაც ბავშვებს შეუძლიათ სირბილი. და ჯერ კიდევ პავლოვი ამბობდა, რომ გონებრივი შრომისგან დასვენების საუკეთესო გზა არის ფიზიკური აქტივობა. ჩაუნაცვლეთ ბავშვებს ფიზიკური აქტივობით, ფაქტიურად გადატვირთეთ მათი გონება, მათი აღქმის სისტემა და შემდგომი 15-20 წუთი, რამდენიც აქვს თქვენი შვილის აღქმას პოტენციალი, კვლავ იქნება ის აბსოლუტურ მზადყოფნაში, რომ მიიღოს ინფორმაცია. არავითარ შემთხვევაში არ დაუწყოთ იმის ახსნა, რომ მას უნდა მოინდომოს და ყველაფერი იქნება კარგად. არ უნდა მოინდომოს, მოანდომეთ, დაანახეთ, აგრძნობინეთ, რამდენად საინტერესოა სწავლა, რამდენად საინტერესოა და ღირებულია ის ინფორმაცია, რომელსაც აწვდით და ის თავისით დაიწყებს ამ ინფორმაციისკენ სწრაფვას და ტოლვას. მანამდე კი უბრალოდ შეუწყეთ ხელი და აღადგინეთ მასში ჩადებული ბიოლოგიური მექანიზმი, თუ კი ის დაირღვა სხვადასხვა მიზეზის გამო. რაც შეეხება იმ ზამბარას, თუ კი ბავშვი ძალიან მონდომებულია, ის ცდილობს, იჯდეს ეს ზამბარა, რომელიც უკვე დაიძაბა, ჩვენ ვიცით, რა შეიძლება მოხდეს, კიდევ რო დაიძაბოს, ის შეიძლება გასკდეს. ზუსტად ასე შეიძლება დაწყდეს ბავშვს გული საკუთარ თავზე და თქვას, იცი რა, მე აბსოლუტურად უნიჭო ვარ, მე ვცდილობ, მე მინდა და არაფერი გამომდის. ალბათ თავი უნდა დავანებო ყველაფერს, შევეშვა და რახანს ყალთაბანს მეძახიან, მოდი და ყალთაბანდი ვიქნები. შთააგონეთ თქვენ შვილებს, რომ ისინი არიან გამორჩეულები, ისინი არიან ძალიან ნიჭიერები და დაეხმარეთ მათ ნიჭის აღმოჩენაში.